ბიუჯეტი არ არის მიღებული. ეს სამწუხაროდ თბილისის საკრებულომ ბატონმა შიხიაშვილმა და ქართული ოცნების ფრაქციებმა კიდევ ერთხელ თბილისის მაცხოვრებლების ინტერესების ხარჯზე შეასრულეს პოლიტიკური დავალება. ეს გახლავთ აბსოლუტურად პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ არ ქონდეს დედაქალაქს ბიუჯეტი არჩევნებამდე. აქ არ არის გათვალისწინებული ხალხის, თბილისის მოსახლეობის ინტერესები ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელ პოლიტიკურ გადაწყვეტილებასაც, როგორც ჩანს, ბოლომდე განახორციელებს ქართული ოცნების ფრაქციები და ბატონი ირაკლი შიხიაშვილი. ბიუჯეტი ჩავარდა მარტივი მიზეზის გამო, რომ თბილისის მერია ვერ მიხვდა, რომ ბიუჯეტი არ არის სათამაშო თემა და არ შეიძლება მისით დაუსრულებლად ჟონგლიორობა. ბიუჯეტი არის ის, რითაც უნდა იცხოვროს ქალაქმა და არა მათმა პარტიამ, ნაციონალურმა მოძრაობამ. წინადადება არის კატეგორიული, თბილისს უნდა მოცილდეს მთავრობა, რომელიც ცდილობს იჟონგლიოროს ბიუჯეტით და მოატყუოს თავისი მოსახლეობა.